ევროპული ახალგაზრდული ბარათი ამოქმედდა საქართველოში ოფიციალურად აღნიშნული ქართველ ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს მიიღონ ევროპის მასშტაბით 25,000 სერვისი ფასდაკლებით. პროექტი ევროპის საბჭოს მხარდაჭერით ხორციელდება და უკვე 40 წელია ევროპის კონტინენტზე 9 მილიონზე მეტი ახალგაზრდისთვის მოგზაურობის შესაძლებლობებს ქმნის. საუბარია მოგზაურობაზე, გართობაზე, კულტურულ, სპორტულ აქტივობებზე, ასევე სხვადასხვა მიმართულებებზე. მერე გადადის სტუდენტური ცხოვრება საქართველოში საბანკო მიმართულებით. 18-დან 30 წლამდე ახალგაზრდას მთელი ქვეყნის მასშტაბით შეუძლია გამოიყენოთ აღნიშნული ბარათები, რომელსაც აქვს 25,000-ზე მეტი ფასდაკლება ევროპის ფაქტიურად ყველა ქვეყანაში. ასევე ჩართულია ქართული კომპანიები, რისთვისაც მინდა მათ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის. ბარათი თვითონ აი ამგვარად გამოიყურება, თუმცა ფიზიკურად ბარათის ქონა არ არის აუცილებელი, რადგან დღეიდან უკვე ჩაშენებულია საქართველოს ბანკის მობაილ ბანკში და შეუძლია გამოყენება ნებისმიერ ადამიანს დარეგისტრირდეს და გამოიყენოს ის ბენეფიტები, რომელიც მიბმულია აღნიშნულ ბარათზე. თავად უცხოელები როცა საქართველოში აქაც ისარგებლებენ ადგილობრივი ფასდაკლებებით, ჩვენი მოქალაქეებიც ისარგებლებენ ადგილობრივი ფასდაკლებებით და ასევე მოგზაურობისას 30 წლამდე მოქალაქეები ევროპაში 25,000-მდე ფასდაკლებაა წარმოდგენილი საიტზე EYC. ეს არის მუზეუმები, ავიაკომპანიები, როუმინგი და ბევრი სხვადასხვა ტიპის სერვისი, რომელიც ახალგაზრდებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, გართობა, დასვენება, სხვადასხვა კულტურულ შემეცნებითი ღონისძიებები. აღნიშნული ბარათი აერთიანებს 25,000-ზე მეტ ფასდაკლებას, რომელიც არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ახალგაზრდებისთვის, განსაკუთრებით ქართველი ახალგაზრდებისთვის, ვინაიდან აღნიშნული ბარათით სარგებლობა ევროპაში უკვე ათწლეულები არის მოქმედებს და ჩვენთვის ქართველი ახალგაზრდებისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია საქართველოში და ევროპის მასშტაბით მეტი ფასდაკლებებით სარგებლობა.